მიამბე აფხაზეთზე რუბრიკის სტუმარია რეჟისორი გოგი ქავთარაძე. მე ცხოვრობ თეატრიდან, როდესაც წამოვიდოდი მშვიდობის გამზირი, როგორც რუსულად ამბობენ, პროსპექტ მირა. დავადგენოდი ამ ქუჩას. იქ ვიღაცას ესალმები, ვიღაცა მაღაზიდან გამოდის, ვიღაცა ხვდება რაღაც ყველაფერი. მერე რომ ქავიდა და ჩვენ რომ დავკარგეთ აფხაზეთი, ეს მე სიზმრებოდა მე. ასე მგონია, რომ მე ისე გავდივარ იმ გზას, როდესაც გავდიოდი. დილით რუსული სიტყვა უნდა იყო ბრეხალოკა ერქვა იმას და ყავასები იგრიმებოდა ქართველი, ბერძენი, სომეხი, აფხაზი პირველ რიგში და დილით ჩვენ ერთმანეთს ვესალმებოდით წინა დღის ჯორებს უზიარებთ როგორ ჩვეულებრივ იქ აფხაზი ვინ არის ქართველი ვინ არის აქ აბსოლუტურად ამას მნიშვნელობა არ ჰქონდა ჩვენ იგრიმებოდით და მერე როცა ბატონი დოდო ალექსიზე ჩამოვიდა ვენეციელი ვაჭრის დასადგმელად ის ასტრობში ცხოვრობდა და ამ ბრეხალოკაზე გამოდიოდა ხოლმე და იმას იმ წუთში საინტერესო კაცი იყო გარშემო ერთმანეთი და სუყარას პატიჟებდა იმ დროს დარბაზზე არ ვერაუდიოდა იმას რომ ბატონი დოდო ამხელა რეჟისორი პატიჟებდა სუყარას და მეუბნები რომ პატიჟებს ვერ დავატენთ ამ ახლებს ჩვენ და აი ეს არასოდეს არ დამალიდება რომ ამ ყავას დალენდნენ და წამოვიდოდნენ თეატრისკენ აი მოდიოდა ბატონი დოდო ეს სურათი მინდა რომ კარგად აღვადგინო მოდიოდა და ეს მრავალეროვანი წარმომადგენლები მოყვებოდნენ უკან თეატრამდე მიაცილებდნენ გამოუშვიდობელობდნენ და მეორე დღეს აუცილებლად ვიღაცა დაპატიჟებდა ეს ძალიან მამაღელვებელი რამ იყო მე რო ჩავედი ისო მე ამბობ ომამდე ახალ შენობაში ჩემი ხელმძღვანელობით შევედით ეს არის 1982 წელი ამას აქ მნიშვნელობა რო ჩავედი მე აფხაზეთში ხო პირველი რაც მოხდა სასტუმროში ცხოვრობდი აფხაზები მოვიდნენ აფხაზური თეატრიდან დააგაგონეს კარზე და მომილოცეს რომ მე ჩამოვალ და ალბათ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის რომ თქონდეს რაღაცა ისეთი რაც გაამაგრებდა ჩვენს ურთიერთობას მაშინ საბჭოთა წყობილება იყო აი ამ სიტუაციაში ძალიან სწრაფად უნდა გავიხსნა ჩვენ ეს თეატრი ეს იყო ყველაზე მთავარი ამოცანა ესე იგი წარმოვიდგენიათ თეატრი ჯერ დანგრეულია იქ ფარდებს კიდევთ იქ სურათებს კიდევთ კარებებს ვარგებთ ათასი რაღაც და პარალელურად მე გადავწყვიტე ასეთი რამ გამეკეთებია რომ ბატონ გიზო ჯორდანიას ჩემს უფროს მეგობარს შესანიშნავ რეჟისორს თხოვე რომ მან გრიბოედოვის თეატრში დადგა მარადისობის კანონი რუსულად მე ვიფიქრე მაინც რუსულად არის და ქართულად ეს არ არის თან გარანტია უნდა ჰქონდეს რომ პირველივე სპექტაკლი უნდა იყოს კარი და რომ მაყურებელი უკვე მოიყვანოს შენ თეატრში და გააკეთო ეს იყო პირველი ამოცანა ასე რომ პირველი სპექტაკლი მე არ დავდგი მოიწვია ბატონი გიზო ჯორდანია ამას სულ მეუნებოდა როგორ კაცო სამხატვრო ხელმძღვანელი შეიძლება ასეთი რამე ჯერ არ მომხდარ არა მე ვთქვი რომ ეს ასე უნდა იყოს და ბატონ გიზოსაც გაუგვირდა როგორც მსახიობი გამოვედი სცენაზე ბაჩანა რამიშვილს თამაშობდი მე აი ეს განსხვავება იყო და ეს იყო რა იცით დარბა როცა მოვიდა თეატრში ქართულ თეატრში მაყურებელი საზოგადოება რომ მოვიდა ეს ყველაფერი უკვე ისეთნაირად იყო გაკეთებული რომ მარადისობის კანონის მამეტყველებელი ვიყავი მე აქ მინდოდა რომ მე გამოჩენილიყავი და მე მელაპარაკა ის აზრები რაც დუმბაძეს აქ მარადისობის კანონში აი ეს იყო ჩემი პირველი სპექტაკლი. შემდეგ ძალიან დიდი ტემპი ავიღეთ, ესე იგი მე ჩხაიძის დაუდგით სპექტაკლი ბიღების დღე, რა მე რუსთავის თეატრმა დადგა ჩვენს მერე სხვათა შორის და მე ეს მიხარია რომ ასეთ დრამატურთან მქონდა ურთიერთობა. ჩვენ ახალგაზრდობა უნდა წამოგვეყვანა, ვიღაცები წამოვიყვანეთ, გადახარისთა თეატრი. საერთოდ სოხუმის ქართული თეატრი ყოველთვის დიდი ტრადიციების თეატრია. იქ მიდიოდნენ ახალგაზრდები, რეჟისორები პირველ სპექტაკლებს გამდნენ იქ სადიპლომო ნამუშევრებს ასე ვთქვათ და ასე რომ ეს იყო ძალიან დიდი სკოლა ჩემთვისაც და მე ვერ წარმოვიდგინე რომ 10 წელი რომ შესრულდა და ვიფიქრე მე რაღაცას დავალაგებ, მე რაღაცას წავიყვანენ და გადავალ ეს არ მოხდა. მეც ვერ შეველიამ თეატრს. უკვე ეს იყო ცალკე სამყარო იყო.
მთელი საზოგადოებისათვის აღარელი ადგილი იყო ეს. რა ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ერთ ფაქტს კიდე. ძალიან დამეხმარა აფხაზეთის პარტიის პირველდივანი ადლეება. იმაში რომ ჩვენ მიმანიჭეთ კონსტანტინე ხავსაღურდიას სახელი ამ თეატრს. ეს უკვე დიდი ფაქტი იყო და დავდგინე დიდოსტატის მარჯვენა. ეხლა მე პირველად დავდგინეს ქუთაისში და ქუთაისში უფრო დიდი სცენა იყო. დეკორაციები ძალიან დიდი ჩვენთან არ იყო იმის საშუალება, მაგრამ ჩვენ ისე გავაკეთეთ, რომ ამას რაღაცნაირად ჰქონდა მნიშვნელობა და მე უცებ გამახსენდა, რომ იქ იყო ასეთი სცენა, რომ ნადირობა, გიორგი მეფე ნადირობს და გადაიღრებიან ვიღაცას და თურმე ლაზი ყოფილა წარმოშობილი და უცებ გიორგი მეფე ბეგრულად უცხებს და ლაპარაკს. აუ, ამის თქმა და დარბაზმა, ესე იგი, ტაში არ ჩერდებოდა, რომ რაღაცნაირად უცებ მე ბეგრულს ვიღაცას ფერო და არსაკიძე და გიორგი მეფე. ეხლაც რომ ხვდებიან მაგალითად ქუჩაში ვიღაცა გაჩერებს და გეტყვის, რომ ჩვენ თქვენი თეატრის მუდმივი მაყურებელი ვიყავით და მოვდიოდით და თქვენი სპექტაკლები არასოდეს არ დაგვავიწყდებოდა, ძალიან მიხაროდა და ეხლაც მიხარია. ეს ჭრილობა მოუშიშრობელი ჩვენთან გასაგებია და ძალიან საწყენია ეს ყველაფერი. იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვერ შევინახეთ ეს ურთიერთო. ეს არ არის მარტო იმათი ბრალი, ეს ყველას ერთნაირად მიგვიზღვის ჩვენ წვლილი. აი რომ ვიხსენებ ყველაფერს ძალიან იქ მოქმედებს ჩვენს. კორპუსი იყო, სადაც ცხოვრობდნენ ერთ სეზონში აფხაზი და ქართველი მსახიობები. ესე იგი, ეს რა იყო, იცით, რომ იქ იყო გაშლილი სუფრა ყოველ საღამოს. ამიტომ არის დასანანებელი, რომ ეს ურთიერთობა რაღაცნაირად უნდა აღდგეს. ადვილად აღადგეთ, იმიტომ რომ უამრავი აფხაზი მეგობარი დარჩა მე იქ. ძალიან, აი რომ შემხვდეს სადმე, ხო? ჩვენ ალბათ ცრემლის გარეშეა გადავიხვევით, ვერ გავაკეთებთ ამას ყველაფერს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან სერიოზული წლები. მქონდა ერთი შემთხვევა, რომ მე დამირეკეს და აღმოჩნდა ორი მსახიობი, ქალი აფხაზური თეატრიდან, რაღაცა საოპერაციოს ყავდათ, ვიღაც აქეგულებოდათ და მე დაეხმარე დიდი სიამოვნებით და არც გაგვირებიათ იმათ, იმიტომ რომ ეს ჩვენი ურთიერთობა უკვე იმათ მაიცოდა. ვიცი, რომ ჩემი მეგობრებიც ძალიან ბევრი ხვდება თბილისში, ჩამოდიან. ეს გვაძლევს ჩვენ იმის იმედს, რომ რაღაცა შეიძლება შეიცვალოს და გაკეთდეს. აფხაზ მაყურებელს მე შემიძლია მთელი ჩემი გულწრფელობით ვთქვა, რომ მე ისინი ძალიან მიყვარს. და არასოდეს ეს სიყვარული არ გაქრება, იმიტომ რომ ეს არის ადამიანური ურთიერთობა. დავივიწყოთ ის, რაც მოხდა. გასტრობას დაუგრევია სიყვარულს უშენებია, ხო? ასე არ არის. საჭიროა კიდე ერთი მთავარი ფაქტორი. ეს არის გულწრფელობა. აი მაგალითი უნდა მოგიყვანოთ მე ესეთი ჩემთვის ძალიან ამაღელვებელი. მამაჩემი იყო მწერალი გიორგი ხავთარაძე. როდესაც მამაჩემი გარდაიცვალა, რასაკვირველია მე ჩამოვიდა მწერალთა კავშირიდან გაასვენა. და იმ დღეს სპეციალური თვითმფრინავით ჩამოვიდა აფხაზების დელეგაცია. ისინი დამიდგნენ მეგვერდზე როგორც ჭირის უფლები, როგორც ჩვევი აფხაზებს და როგორ შეიძლება ეს მე დამავიწყდეს. აი როგორ შეიძლება ეს ადამიანს დაავიწყდეს. თქანა ჩემ გვერდით და სამზიმარს იღებენ მამაჩემის გარდაცვალების დღეს. აი ხო არის ეს ცალკე თემა. მე ასე მგონია, რომ აი ესეთი რაღაცები უნდა გავიხსენოთ ჩვენ და არა სხვა რამე.